მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო, აი ეს ულამაზესი ესეთი პერანგი აქვს ტაროს. Და ვისაუბრებთ ჩვენ ასეთ თემაზე. Ესე იგი, ასეთ თემაზე, საიდან მოდის შეგრძნება თითქოს თქვენგან გასვლა სურს, ანუ თქვენი შიშები. Თქვენი შიშები მის გასვლასთან დაკავშირებით. Ნახოთ, აბა საიდან მოდის ეს? Realobasan ახოს არის თუ თქვენი შიშებია. Აბა ნახოთ, გაქვთ ამისი მიზეზი? Ნახოთ, მისი ერთგულება, აბა, რას თქვენ არ იცით და ტარო მიცის უკვე. Აბა ნახოთ, რამდენად ერთგული ან ორგული შევხედოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Დაარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ თქვენი თავი აი დღეს, აი ამ საჯარო გაშლის, ტარო საჯარო გაშლის დროს. Ესე იგი, საიდან მოდის შეგრძნება თითქოს თქვენგან გასვლა სურს? Ნახოთ, თქვენი უნდობლობა მის მიმართ, ხო? Ფაქტიურად ესე გამოდის, თქვენი უნდობლობა გამოდის. Ანუ ეჭვიანობა, თქვენი ეჭვიანობა. Ნახოთ, რამდენად არის ეს ესეთი რეალობასთან ახლოს. პირველი შეკითხვა, თქვენ ერთად როგორ ჩანხართ? თქვენ ერთად, ორივე. Მეორე, თვითშეფასება. Ანუ მე მაინტერესებს ახლა ნახეთ როგორ შევადგინე აქ კითხვარი. თვითშეფასება, ანუ თქვენ თქვენი თავი არ მიგაჩნიათ ეტყობა აი იმ დონეთ, იმიტომ რომ მაშინ შიშები არ გაგიჩნდებოდათ. Როცა ადამიანი საკუთარ თავში დარწმუნებულია, გინდა მამაკაცი იყოს, გინდა ქალი, როცა ადამიანი დარწმუნებულია თავის თავში, ის აღარ ეჭვიანობს. Აღარ ეჭვიანობს ის, მე ესე მგონია. Მოკლედ რა, ესე იგი თქვენ თვითშეფასება აქ რაღაცაშია საქმე. მეორე შეკითხვა. Მესამე, რას ხედავს? Არა, რას ხედავთ მასში, რაც გიზიდავთ? Მოდით აი ესეთი შეკითხვა. Რას ხედავთ მასში, რა არის ის, რაც გიზიდავთ? მესამე. მეოთხე, რა შეიძლება არ მოსწონდეს პიროვნული თვისებები? რა შეიძლება მას არ მოსწონდეს თქვენში? პიროვნულ თვისებებზე ვსაუბრობ. მეხუთე, რა მოსწონს თქვენში? ესე იგი მეოთხე შეკითხვა ხო იყო, რა შეიძლება რო არ მოსწონდეს? მეხუთე შეკითხვა, რა მოსწონს თქვენში? რა მოსწონს თქვენში? მისი სურვილი იყოს თქვენთან სულ. მეექვსე, მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან სულ. მეშვიდე, საიდან მოდის თქვენში ეს კითხვის ნიშნები მასთან დაკავშირებით და აი ეს შიშები? ეს არის მეშვიდე შეკითხვა. და ბოლო არა, მერვე შეკითხვა, თქვენი შესაფერია? თქვენი შესაფერისია? აბა ნახოთ, შეეფერებით ერთმანეთს? Არა, თქვენი შესაფერია ეს მერვე შეკითხვა. სამყარო როგორ ხედავს ამას? თქვენი შესაფერისია? მეცხრე, მისი მას შეეფერებით თქვენ? ე ცოტა მე მგონი დაიბენით, ხო? სულ ცხრა შეკითხვა. მისი შესაფერისი ხართ მას თუ შეეფერებით? ანუ ნახეთ, ხომ არიან წყვილები, რომ ვიტყვით ხოლმე, რომ არ შეეფერებიან ერთმანეთს. არც ხასიათებით, არც გარეგნობით. ან გარეგნობით შეიძლება შეეფერებოდნენ, მაგრამ ხასიათებით ვერ უგებენ ერთმანეთს. ან პირიქით ხასიათებით უგებენ, გარეგნობით ვერ შეეფერებიან და ესე. მოკლედ, ცხრა შეკითხვა, ცხრა პოზიციად გაიშალა ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო. პირველი, თქვენ ერთად, ათიანის კვერთხები. აქ არის დიდი სურვილი და დიდი აქტივობა. რომლის მხრიდან არის ეს აქტივობა და მონდომება, ნეტა? რა თქმა უნდა, თქვენი მხრიდან ალბათ, სავარაუდოდ, იმიტომ რომ თქვენ გეშინიათ მისი დაკარგვის. დიდი აქტივობა ჩანს, რომ თქვენ იყოთ ერთად და არავისთან არ წავიდეს თქვენგან და იყოს თქვენთან სულ. ნახოთ, კარგით. მეორე, თვითშეფასება. აი საინტერესოა ახლა ეს საკითხი. თვითშეფასება როგორი გაქვთ თქვენ? როგორი გაქვთ? რაღაცაში არ ხართ დარწმუნებული? აი აქ ჩანს რვიანის მონეტები.
Acțiunea se setează situația calbatoni. Calbatoni romansat surs, ძალიან რომ აი ამ კონკრეტულ პიროვნებაზე დაოჯახდეს, ასე ვთქვათ, ხელის თხოვოს, ხო? Თქვენ ხართ ის calbatoni. Თქვენ ხართ აი ეს. Ნახეთ, აქ თითქოს დარწმუნებულია ეს calbatoni, რომ დაოჯახდებით მასზე. Და ის თქვენგან არ წავა. Თვით შეფასება მაღალ დონეზეა თქვენთან. Კი ბატონო, მაღალ დონეზეა მაშინ, აქ უკვე მეორე პიროვნული თვისება წამოიწია წინაპლანზე. Ეს არის პატივმოყვარეობა. Აბა ვნახოთ, პატივმოყვარეობა. Რატომ გაქვთ ეს კითხვის ნიშნები? Რატომ მე მაინტერესებს? Მესამე, რას ხედავთ მასში, რაც გიზიდავთ? Ნახოთ აბა, რას ხედავთ? Გიყვართ? Gheart, ჩაულებრივად gheart, როგორც შეიძლება უყვარდეს ქალს მამაკაცი და ამა დამღალა. Მესამე, მეოთხე, რა შეიძლება არ მოსწონდეს მას? Პიროვნულ თვისებებზე ვსაუბროთ. Რა შეიძლება მას არ მოსწონდეს თქვენში? Პიროვნული თვისებები. ოთხიანის შეთეორიის ნახეთ რა ამოვიდა, ოთხიანის ხმლები ამოვიდა. ოთხიანის ხმლები ეს არის ემოციური რაღაც ესეთი პესიმიზმი, რაღაც დეპრესიისკენ მიდრეკილება, აი ეს არ მოსწონს. ეს არ მოსწონს, იცით, აი რასაც აბუქებთ, ამუქებთ, რაღაცა ართულებთ, სიტუაციას ართულებთ, გესმით? Აი ეს არ მოსწონს. Რაღაცა ძალიან ასერიოზულებთ, სერიოზულად უყურებთ რაღაცა საკითხს და თანაც ნეგატიურ ტრილში უყურებთ, გესმით? Აი ეს არ მოსწონს და ეს არც მე არ მომწონს. სხვათაშორის, როცა ადამიანი რაღაც სიტუაციებს ნეგატიურად უყურებს, პირიქით, სულ გეუბნებით, რომ პოზიტიურად შეხედოთ ყველაფერს. პოზიტივი, პოზიტივი, პოზიტივი. მეოთხე, მეხუთე, იმიტომ რატომ იცით? Რატომ? Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ შეხედავთ სიტუაციებს. Რასაც, როგორ თვალზედაც, როგორც აღვიქვამთ სიტუაციას, აი ესე იქნება. Თუ თქვენ ვიზუალიზაციის პრინციპით სულ ისეთი კადრები გიტრიალებთ თვალებში, რომ თვალწინ რომ აი მაგათად ის გავიდა, მან გიღალატათ, მას არ უნდიხართ, მართლა მოხდება ასე? მართლა მოხდება? იქვე არ გეპარებოდეთ? მართლა გავადა, მართლა აღარ მოუნდება თქვენთან? ამიტომ საკუთარ თავში უნდა იყოთ დარწმუნებული, რომ ის თქვენგან არ წავა, რომ თქვენზე უკეთესი არავინ არ არის. აი ესე, ესე უნდა იაროთ. Რაღაც ისეთი წელში გამართული და საკუთარ თავში დარწმუნებული. მეოთხე, მეხუთე, მეხუთე, რა მოსწონს თქვენში? Რა მოსწონს? Რათვისება მოსწონს ამ ადამიანს თქვენში? Ამ ადამიანს თქვენში რა მოსწონს? რაღაცით იზიდავთ. Ეს არის თითქოს მომთხოვნელობა, თითქოს რაღაცა სიმკაცრე, თითქოს აი ეს ბუზღუნა გოგო მოსწონს თქვენში. ბუზღუნა, რომელიც ებუზღუნებით და სულ რაღაცა საყვედურობთ. Მაგრამ კიდევ გეუბნებით, რომ ზედმეტი არ მოგივიდეთ. ზედმეტი არ მოგივიდეთ. Აი ეს თქვენი თვისებები, ეს ბუზღუნა თვისებები მოსწონს თქვენში. Შემდეგ მეხუთე, მეექვსე. მეექვსე, მისი სურვილი იყოს თქვენთან სულ. მისი სურვილი. Იმედი აქვს. Ოცნებობს ამაზე. Რა კარგია. Ოცნებობს თქვენ წარმოიდგინეთ. Შვიდიანი თასები ამოვიდა. Და იმედი აქვს, რომ აი ამ გამარჯვების სასმის შესვამს. თქვენი ერთად ყოფნის. Მეშვიდე. Საიდან მოდის თქვენში ეს კითხვის ნიშნები მაშინ? Საიდან მოდის, როცა ადამიანს უნდიხართ, მოსწონს თქვენი ეს თვისებები, თქვენი ბუზღუნი, თქვენი ბავშვური ბუზღუნები, აგერ ოცნებობს თქვენზე, ხო, რაც არ მოსწონს, აი ეს არის, რომ ძალიან ხანდახან ნეგატიური ხასიათი გაქვთ და რაღაც ართულებთ ხოლმე რაღაცა სიტუაციებს, აი ეს არ მოსწონს. Მაგრამ რო ებუზღუნებით ეს მოსწონს და რო ჭირვეულობთ ხოლმე ბავშვივით. Კი ბატონო. მეშვიდე. მეშვიდე ეს არის
Saidan modis tkuenshi es kitqvis ishnebi vnakhop mashin. Es kitqvis ishnebi saidan modis. Saidan modis da itit ra misi pasiuroba, misi pasiuroba badebs tkuenshi ejvebs. Arada es adamian ker pasiurobs aramit ubrod gagvirdebat. Rogor moiktsevit tkuens sakts'ils, tkuens sitqva pasughs, tkuens moz'erileps. Rom dagirekavt am zarze tkuens pasukhebs agvirdeba es adamiani. Rogor ganqobit khart, rogor uratghebit khart mis mimart, rogor siqvarulit khart mis mimart. Es adamiani aris seriozuli. Chota tkuenze uprosia, meti gamotsdileba aks. Titkos sjirdeba khalisgan upro meti quratgeba, meti mopereba, meti siqvaruli. Ai eseti pirovneba, 4-anis tasebi, es aris Molodinis regimi, arčkarops, moglet si tipi arčkarops. Mehutem, ara, ramehute. Esiho, meșuide, merve. Mervet, kvenișe saperia, nahota baerti. Mervet, kvenișe saperia. Espironeba. Monahet tkuen, hoesia, tkuen aghmoachinet. Da tkuen rom aghmoachinet, mere shegamchniat tviton. Ai, es ari tkueni aghmochenili. Ak amovida jokeri. Diah, tkuen misi shesaperi khart, shesaperisi, upro sorat. Tkuen misi shesaperisi khart. Aba vnahot, is randenat aris tkueni shesaperisi. Mețhre, zadari, mețhre. Akamovita, kvertxebis dedopali. Ist kven avgikvamt rogorts tavis meore nakhivrat, itsodit. Kvertxebis dedopali, es aris seriozuli, ჭკვიანი, diplomati. Magiuri kali, romisganat znelat tugava mamakatsi. Zalian mimzitreli, zalian čkviani. Karizma, šarmi, tkvenari erti ori tudadis. Suleli unda ikos mamakatsi, ra tkvengan gavides. Magram suleli iskatsi archans. Araris is suleli. Da bolus vnahot erti, sami arkanit, tkveni ertat opna da bednireba. Tkveni ertat opna da bednireba. Tkveni ertat opna da bednireba. Mesame pirovneba ushlis khels, da imakhzorat, mesame pirovneba, romelits. Ძალიან აი ესე ათ უ გითვალთვალებთ თქვენ გითვალთვალებთ და უშლის ხელს ინფორმაციულად შეიძლება მასთან მივიდეს რაღაცა უთხრა შეიძლება თქვენთან მოვიდეს თქვენ რაღაცა გითხრათ ერთმანეთზე აი რაღაცა ცუდი მეგობარი ან ცუდი ნაცნობია იცით აი აკონტროლებთ თქვენი გარემოცვა აქ ჩანს ხრიანის კვერთხები მისი პოზიცია შემოსვლა უნდა ურთიერთობაში სერიოზულად სერიოზული წინადადებით მაგრამ თავს იკავებს ეს არ ვიცი რატომ თქვენგან გამომდინარე ამ ალბათ დარწმუნებული არ არის თქვენს გრძნობებში და მისი სურვილი რომ თქვენთან ერთად იყოს აი ესე შუა დღის გზა ჩანს თქვენ ერთად სეირნოთ ეს როგორც ხედავთ ძალიან ისეთი მშვიდობიანი ძალიან ტკბილი ურთიერთობა ხო ხვდებით აი ურთიერთ გაგება გესმით მენტალურ დონეზე სულიერ დონეზე. Აი ესეთი ურთიერთობა ჩამოყალიბდება თქვენ შორის. Უკვე არის აი ეს ურთიერთობა თქვენ შორის, როგორიც გითხარით და განვითარდება აი ასეთნაირად. დიდი მადლობა რომ მისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. Ძალიან საინტერესო იყო. Ძალიან საინტერესო და ძალიან კარგები ხართ ორივე. Რაც შეეხება Personalul taros gashlas, shegizliat damirekot khuti chhra chhra khuti shvidi shvidi sami otkhi sami da personalurat gaishleba tkventvis taro tkventvis iradat tkventvis
Ai să ide bătaro, șoași, ce să dat cu înșoris, da, sau ce cât cu asta, mă vreb și tu arcanzat, cu fest falzin, gagi și praft. Cam hoate cu în madlire ba video scumă, da, like, titlul cu ni like, umnișnul vanesia cu fest, vis ce tu s-o urța motivația, da, rostuza, da, roț arhist, armate pe gani tare pisuis. Mina gisuroț, ce am teluba pe tinire ba, am și doba, sigete, siharuli, da, și șețevna conotet. Mă mulțumesc pentru vizionare.